აქვს კარავი ვაპროვოთ ხელმოწერებს ხო დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია ერთხელ და სამუდამოდ გადადგეს პრეზიდენტი გადადგეს პრეზიდენტი გადადგეს უნდა გადადგეს აი შე რა კაცი ხარ ერთი აი შე რანაირი პრეზიდენტი ხარ ერთი მითხარი რა ჩვენი ფულები ჯიბეს იზიებს ხათო ჩვენი ფულები ჯიბეს იზიე და ხალხი არ ახსო ხათო ერთმა შეარგოს კი ბატონო მაგრამ ჩვენ დაგვაცადოს წავიდეს ერთი ორი გამიგი ჩვენ წინა იქნება რა თქმა უნდა ბიჭოს სად არის და დანარჩენ მომიტიგე ხალხი ნაწილი საწავიდა ნაწილი ხო ნაწილს მთაში ეშალა ხო და სოლომაკიდან მოდიან დარწმენილები და მალე იქნებიან აღმერული კარგი დარაუშავს მეგობრებო დღეს თუ ვართ 10-ნი 15-ნი და 20-ნი ხვალიქნებით 200 და 250 კაცი ეა რადგანაც ჩვენს რადგანაც ჩვენს აქტივისტ ჩვენს აქტივისტის ბიჭს ხვალ აქვს ქორწილი და მარემ აქ გადავიხდით აი ესე მეგობრებო აი თეთრი დროშა გადმოფინა მე მგონი გვნამდება თეთრი დროშა გადმოფინა გილოცავთ მეგობრებო გილოცავთ რა თეთრი დროშა გასო იბანავ ადამიანო და პირსახოცი გადმოფინა რა თეთრი დროშა ბანაობს კიდეც ხო ბანაობს კიდეც ხედავ შენ ხედავ მაგრამ ნუ შეგეშინდებათ მეგობრებო ნუ შეგეშინდებათ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა გასამხნევებლად გამოგვიგზავნა ერთი ანეკდოტი ეხლა მე დაგიკითხავ მეგობრებო ეხლა მე დებო და ძმებო ქართველებო მამულიშვილებო ბიჭიკია ეუბნება ჭიჭიკიას ჭიჭიკიას ეუბნება ბიჭიკია შენი სიდაგრი იმხელ არისო იმხელ არისო ტაქსმერო შემოუაროს სამანეთს დაწესო სამანეთო მეგობრებო ისიც რა უმას უღაბით იგია სამანეთს რა ღორი კი არა ვარო ღორი კი არა ვარო ბრავო ბრავო დიდი მადლობა ბატონ ბიჭინას დიდი მადლობა ია სხვებსაც ვაცანოთ გამოს აი ბატონიას მომძანდით გაბატონო მომძანდით დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია ხალხო მოვედი მეგობრებო დემო და ძმებო ყველა ერთად გამართ ყველა ერთად ამართ სადაც ამართ და როგორც არ მეკახლები ვერიკო ჩემი ულამაზესი უსაყვარლესი ქალბატონი ჩემი დადა მეგობარი ხალხო ჩვენაც ყავს ახალი გამგებელი კაცში კუნთმაგარი და გონება ჩლუგი რომელიც თავისი კუნთმაგარი გონებით აგვაშინებს იგინება და ქალებზე იწევს აგი ქალები არიან მოწმები როგორ შეგვეხო ხელითა მას თებით გაქვს ყველაფერი და ჩვენც თებით მივაწმებით საცა და როგორც ერთი წუთით კაცო ერთი წუთით ხალხო ტატამია კასპის რაიონი არის ტატამი ეკაცი არის ჩვენი მწვრთნელი და ვიწებთ ვარჯიშს სამბოში თვითფრინავით მოლივით ა უნდა გაქრეს ეკაცი სადაც არის თვითფრინავით მოლივით ა ვიზე ლაპარაკ ვიზე ამბობ რა სამ ვიზე ამბობ ოლეგი იაძეზე ვამბობ გასაგებია მაგრამ რაშუაში ოლეგი იაძეა კასპში აქ არის თბილისში პრეზიდენტის გადაყენებას მოვითხოვ ჩვენ აი თბილისამდე ჩამოვედი იმის ზებნაში მე ამერია თავდა რა ხდება რა ამბავი რა ხდება და მოვითხოვთ რომ გადადგეს პრეზიდენტი გადადგეს პრეზიდენტი გადადგეს პრეზიდენტი გადადგეს დემო ივანიშვილი გადადგეს გადადგეს ივანიშვილი ალბათ ივანიშვილი ხო სამე ხო ვაყენებს პრეზიდენტს ხო მაგრამ ივანიშვილი რაშვაში არის ქანე კაცო რა მნიშვნელობა ახლა ორ წელიწადში მაინც დაიწუნებს ამას და ბარემ ახლა მე დავიწყოთ აბა ერიკო ხალხო შეუდი ხელი გამიჩი ერთად წავედი შეუდიო გამოდი კაცო წავედი მეგობრებო აი აგერ ახლა მოვა ბატონი ბატონი მომბრძანდით თქვენც გამოხატეთ თქვენი გეტირება მომბრძანდით აი ესე შევისები დავლაგოდეთ აი ესე დღეში ხელმოწერებს ვაგროვებ უნდა გადავაყენოთ პრეზიდენტი რა მაფია რა არის ახლა ეს? ანუ პრეზიდენტს უნდა გადავაყენოთ, გადავაგდოთ პრეზიდენტი. აა ეს ისე რა ხდება ახლა ვადა გაუვიდა ამ პრეზიდენტს და ეს მაფია, ხო? ვადა გაუვიდა. ისეს თქვენ რა გითხარით, ისეს თქვენ მანამდე ქონდა ბიჭო მაგას ვადა გასული, რომ შემოხაზე ის ნაციონალური და სააკაშვილი. არ უნდა დახედო ვადას. მანამდე ქონდა ვადა ვადას გასული. როგორ ქონდა? რა და დაიგიძე ვადა სადამდე და რა დააწერია იმას ეწერა. აკეთა ნაკამდე ანოტაციაში ეწერა შეიძლება პრეზიდენტი გრილდა მშრალ ადგილას ეს კიდე დარბოდა ტყეთყე და ხრახრა და გაციდა გაფუჭდა აა ორ დღეში ეგ მაფია ეგ არის რას ფავაზობ
Maga sakla variant diye arar ya. Asıl ay asıl verga mu vakte? Bakla sanka şöyle magi çi diye arar imara. Maga sakla virt has tuşa mı gide? Pimaş virt kebi seçini ya magas. Virt kebi seçini ya sas sastik at. Komara virt has aydem o yutan. Virt ha unas şey ugdu baza rezidensiya şi. Ho da gamu vardı belgre ve şeni ya. Ara gasa gebe virt has saduşo. Kutu virt has aldına işo. Şöyle kanseller ya sasya virt kebi. Ha, gazlıne bağlar iyi. Bağlar gazlıne şaşır. Tıkayız gargata kart. Bicu, gazlıne bağlar iyi. Sota kanşı gana kanak e. Bak, politikuri guamiz gazlıne bağ. Sota kanşı yak. Bu bırak al. Bara iyi. Gargit, maşin daha fiksir et. Çemi patriotizmi. Ha, gir batonu. Daha fiksir. Purçalze. Çemi patriotizmi daha fiksir et. Sadar, yes. Rau gavi, gazlı. Diye. Nasıl edin? Kato, akıda cebeşi, patriotizmi çavide da. Ho. Gazeti ruan moyure çavide, isiz da. Yine olmazsa, nasyonal mı olmazsa, la ba. Ba, lağa ke çak o cebeş, keli. Akıda galati medu, akı çay o cebeş, keli. Es kapı ya, esari, ke da uçuyor. Esari, gaval mek, isa. Ay. Gaval, gaval, kiosk şi gazet süreydi, gaval. Gaval, gaval, Ay როგორც ხედავთ მათ არიციან რეალურად რა სიტყვები. Აუ თავარია უფრო პროტესტი. გისმენთ ჩამოაყალიბეთ თქვენი აზრი? და ჩვენ სულ მალე გამოვაგდებთ ამას ბულაკიდან რა საკეთებ? აი დაინახეთ ალბათ დაინახეთ ზეთელა თავისუფალ მედია ზე ისინი მისწორდებიან ფიზიკურად და არ მაგრამ გასაოცარებას კამერა გაწმება კამერა კამერა ფიზიკური ზეთელა ფედალ ფიზიკური ზეთელა დაინახეთ კამერა თქვენის ადგილს კამერა გაწმება Vodič megobrebo gavigot sakhshia tu ara prezidenti. Davrekot zari. Akhet megobaro? Uy gamarjoba giuldeida. Gamarjoba. Sakhshia Misha. Რომელი ხარ გენოსი? მიშა სახშია, უკაცრავად მეგობარი ვარ მე. ვაი, მე არ არის მიშა სახში რას გაიგებს? სად არის ბოდი, შეიძლება გიუნდეს. რა ვიცი, შვილო, რას გაიგებს? სად არის? ხან სად არის? ხან სად არის? გუშინ წინ შემორიბინე 1-15 წუთის წინ და იმის მერი აღარც გვინახავს. რა ვიცი, დაძდებს არ ამბობ საერთოდ სად დადის. დაძდებს მე მგონი ამ მერაბიშვილს და დადიანახეთ იქით. ხან ამხად ართასანიან და ხან ალთას. გაიგებ რა მე? აბაგიჩი დარგეუბნები? აი, ბოდი, შეიძლება გიუნდეს და შეგაწუხეთ რა. არაფრის გენოსი. Მეგობრებო, ყურსუ გვიგდებს და გვისმენს პრეზიდენტი. გვიგდებს და მოდი გადავაყენოთ ჩვენი პრეზიდენტი. გადადექი პრეზიდენტო, გადადექი! გადადექი! მეგობრებო, მე მგონი არ გადადგება ესე და ჩვენებურად. ჩვენებურად გადავაყენოთ, აბა მიდი. აბა ჰე, აბა ჰო. ბატონო, ჰე. გავაგდეთ ყველა. აი. აბა ყველა ამყევით. ბატონო, მიშა. Oh, dear.